შოვში სტიქიის ზონაში ორ დაკარგულ არასრულწლოვანს ამ დრომდე ეძებენ. ონის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლის თქმით, სამძებრო სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს როგორც სტიქიის ზონაში, ასევე მდინარეების ჭანჭახისა და რიონის კალაპოტებში. სამუშაოები მიმდინარეობს გუმათესის ტერიტორიებზეც. მისივე თქმით, ვიდრე მცირე შანსიც კი იქნება იმისა, რომ ნანახი იქნას ცხედრები, სამუშაოები გაგრძელდება. ამ დროის მონაცემებით სტიქიური უბედურებიდან 29 დღეს ნაპოვნია 31 ადამიანის ცხედარი და ყველა მათგანი იდენტიფიცირებულია. ნაპოვნია 31 გარდაცვლილი იდენტიფიცირებულია. სამუშაოები გრძელდება ორი ადამიანის სანახავად. სამუშაოები მიმდინარეობს როგორც უშუალო სტიქიის ზონაში, ასევე მდინარე ჭანჭახის, მდინარე რიონის კალაპოტებში და გუმათესის მიმდებარე ტერიტორიებზე. სამძებრო სამუშაოები გაგრძელდება მანამდე, ვიდრე თუნდაც ცირედი შანსი იქნება იმისა, რომ იქნას ნანახი მოქალაქე.